რა დამავიწყებს შენს მამას თვალებს? რა დამავიწყოს ეს ალუბი? იცოდე, როცა სხვა შევიყვარებ ამ სიყვარულზე ვესაუბრებ. ვეტყვი თუ როგორ გვიყვარდა ძველად, ჩვენ ტრფიალება წრე გადასული. თუ როგორ გაქრა უცნება ყველა დამოგონებად დაგრჩა წარსული. თუ როგორ გვიყვარდა გული, ფიროსმანი და თბილისის ღამე, ლაჟვარდოვანი მტკვარის დუდუნი და მარტოობის მკაცრი სიამე. რა დამავიწყებს შენს მამას თვალებს? რა დამავიწყოს ეს ალუბლები? იცოდე, როცა სხვა შევიყვარდა ამ სიყვარულზე ვსაუბრებ.